მოკლედ 10 თვის ჩამოყვანილი არის სულ ჩემ ხელში. ორჯერ შევცვალე ძრავში ზეთი, აი წვეთს არ იკრებს, პასუხისმგებელი ვარ. კოლოფში შევცვალე, რო ჩამოვიდა დღესვე ზეთი აგერაა დაკრული. 220,000 კილომეტრამდე გეყოფაო რა, ანუ 40,000 გაივლისო კიდეო და 20,000 კიდე აქვს გასავლელი ამ ზეთს. შიგნიდან ესე არის, ძმაო, მე მატოშში ჩაგახედებთ და დავქუქავ კიდევაც. კრუგს დავარტყავ, არ გათვალიერებინებთ რა. ბოლო ფასი არის 4 და 5 რა ამისი. ექვსები ღირს, ექვს ნახევრები, შვიდებიც მინახია. ეხა ესეთი მანქანები ამ წლოვანების რა. 18-იანს აგდებს იქ ამერიკაში, გირკი 17-იანი არის. ანუ ტეხპასპორტში 17 უწერია ამ მანქანას რა. აი ეს აქ, აი აქ დამატებული რა. და აი მეტი რა ვიცი, არაფერი ისეთი რა ვიცი. კაპოტი ახსილია ეხლა და ავხდი ხა დავქუქავ კიდევაც. ნახეთ კიდევაც ძრავს. დაურტყმელი მანქანაა წინიდან უეჭველი ხა ეგ რა. დავქუქავ. ერთი ძალიან ბოდიში. არის რეჟიმის შიში ოპოზიციური ერთიანობის მიმართ და მეორე რომ ისინი ცდილობენ დრო მოიგონ რეალურად. გამსამატებელი იყო საბურავები, სანამ შემოვაყენე. და ახლის შეტანა თუ არ აღიქვა, დავამატე რა, ეხლა არ აღიქვა რა, რამოდენიმე ხანში აღიქვავს რა, ჩაქრება ეგ მოკლედ რა. უკანა ხედვა აქვს. ამის შესახებ საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი ბლუთუზი აქვს, რეჟიმები აქვს, სპორტი და ეკო რეჟიმი. საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომლის კარობკა იდეალურად მუშაობს, ძმაო. არც დარტყმები აქვს არაფერი რა. უსამართლო სასჯელს იხდიან. და რა ვიცი ძმაო, აბა. ამ ფასში რა უნდა იყიდო სხვა? ყაჩაღობაზე, კორუფციაზე, ძალადობაზე ოცნების ყოფილ წევრებს აღიარებითი ჩვენება აქვთ მიცემული. სკამები დახეული არ არის არაფერი, ძმაო. ასე ძველ საბჭოთა პრაქტიკას მივყვებით, ვინც მწვრალებთ, რომ გააშენებთ საზოგადოება ისე როგორც გარედანაც განახებთ. კიდე უკნიდან ნახე, ბაგაჟნიკი. საბარგულს ავხდი ეხლა. ებრძვით ფილმშივე და ამიტომ ვცდილობთ ხან დათო ჩხეიძე, ხან ანდრო ჭიჭინაძე, ხან მზია ამაღლებელი დააშინოთ. სუფთად, ლამაზად, კოფტა, ზაპასკაც დევს. ახალი კანონები, მუქარის კურიანტელი, არც ტყუილი ბრალდებები არ შორის რაღაცო იცით ყველაზე კარგად სამართალ.